მოგესალმებით შაბათს 14 საათზე ეთერში და საფეხბურთოდ აი მაუტი ვლადიმერ გუცაევთან ერთად. ალბათ გახსოვთ ჩვენ წინა გადაცემაში ჰქონდა ძალიან საინტერესო ინტერვიუ ტარიელ ხეჩიკაშვილთან, ეს არის საბურთალოს დამფუძნებელი, საფეხბურთო კლუბ საბურთალოს დამფუძნებელი და მასთან ერთად ვისაუბრეთ თუ როგორ ემზადება ეს კლუბი ახალი სეზონისთვის, რა სიახლეებია იქ და გარდა ამისა ბატონმა ტარიელმა თავისი სხვა პროექტის შესახებაც მოგვიყვა და გადავწყვიტოთ რომ აი ეს ხაზი გაგვეგრძელებინა ჩვენს გადაცემაში და დღეს კიდევ ერთი საინტერესო კლუბის, ტრადიციული კლუბის, რომელსაც არაერთხელ გაუხარებია ქართველი გულშემატკივრები, ამ კლუბის შესახებ ვისაუბროთ, ეს არის ტორპედო ქუთაისი და ამისთვის ბატონო ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს სტუდიაში, ეს არის დავით კერესელიძე, ქუთაისის სწორფეთო სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე. მისგან გავიგეთ, როგორ ემზადება აი ეს ჩვენი საყვარელი გუნდი ახალი სეზონისთვის და რა ვიცი, პირველი შეკითხვა ბატონო ვა. ანუ პირველ რიგში მიოსალმები და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბატონო დავით, რომ გვესტუმრეთ, იმიტომ რომ ქუთაის სწორფეთო ყველასთვის საქართველოში არის ესეთი, არ ვიცი, ფეხბურთისთვის ალბათ ძალიან სერიოზული გუნდი არის, რომელიც როცა კარგად არის საქართველოს ფეხბურთი უფრო მაღალ დონეზეა, როგორც კი ჩავარდა იყო ერთი პერიოდი, ეგრევე გამოჩნდა თელსა. ძალიან დაეთყო მთელს ქართულ ფეხბურთს. რა თქმა უნდა. ამიტომ ძალიან მოხარული ვარო თქვენ უკვე ჩვენ უყურებს თქვენ მოღვაწეობას, თქვენი კლუბი ნელ-ნელა ზევით მიდის, ეხლაც თასი აიღეთ, მოგილოცავთ კიდევ ერთხელ. მეხუთე ადგილზე გახვედით, თქვათ ევროპაში ვერ მოხდით, მაგრამ თასის გამო კონფერენციაზე მაინც ხართ, წარმატება მინდა გისურვოთ და პირველი კითხვა, აი როგორ რატომ გადაწყვიტეთ თქვენ პირადად ბატონი დავით კერესელიძე რექტორი ერთ-ერთი უკვე საინტერესო უნივერსიტეტის, რატომ გადაწყვიტეთ რომ მოკიდოთ ესეთ რთულ, მე გეტყვით, რთულ თემას, როგორც ფეხბურთია და აი როგორ აპირებთ მაგის? თან რომ არის წინასწარ რა გამოვა ქართულ ფეხბურთში, მე მგონი ეს სწორი შენიშვნა რო ქართული ფეხბურთი. ეგეც ერთ-ერთი მთავარი თემაა. ხო, ალბათ ლოგიკური კითხვაა იქიდან გამომდინარე, რომ ესე თავისთავად რო უნივერსიტეტი საფეხბურთო სამყაროში შემოდიოდეს ესე მკვეთრი ნაბიჯებით, ალბათ ვიღაცისთვის შეიძლება ნათელი არ იყოს თუ რატო გვინდოდა ჩვენ ამის გაკეთება. რამდენიმე მიზეზი აქვს ამას. ერთი, უნივერსიტეტების კონცეფციიდან გამომდინარე, ვიტყვი ძალიან მოკლედ, თუ კი წინა საუკუნეში უნივერსიტეტი ეს იყო სწავლება, კვლევა და სიახლის დანერგვა, 21 საუკუნეში ჩაითვალა, რომ უნივერსიტეტი უნდა იყოს საზოგადოებაზე ორიენტირებული და აი ამ სამ ძირითად მიმართულებას ემატება ის, რომ აკეთებდეს იმას, რაც საზოგადოებას ჭირდება. ჩვენ რეგიონალური განვითარების პროგრამის ფარგლებში ვეკითხებოდით სხვადასხვა რეგიონში, რა ჭირდებოდათ მათ განვითარების ამ ეტაპზე და ძალიან საინტერესო იყო თავდაპირველად ჩვენს, როცა იმერეთში გვითხრეს, რომ ქუთაისის ტორპედოს გადარჩენა იყო მათთვის მთავარი პრიორიტეტი. თავიდან გაგვიკვირდა, შეგვეშიდა, იმიტომ რომ ხა უნივერსიტეტისგან ელი რო თქვა, შეიძლება სავანტყოფო ჭირდებოდეს, შეიძლება ჭირდებოდეს რაღაც ახალი პროგრამის ამუშავება, ტურიზმში ხელშეწყობა, ხო, მაგრამ რაღაც ფეხბურთის კლუბის გადარჩენა ცოტა უცნაურად ჟღერდა. თუმცა როცა ჩავერთეთ ამ პროცესში და დავიწყეთ შესწავლა, მივხვდით, რომ სერიოზული პოტენციალი იყო ჯერთი ქუთაისის განვითარებისთვის, ისიც რომ მოსახლეობის 50%-ზე მეტი ხა ფაქტიურად აღარ ცხოვრობს ქუთაისში, რაც თავისთავად პრობლემაა. ფეხბურთი კი არის ესეთი გამაერთიანებელი ელემენტი, რის გარშემო შეიძლება საინტერესო რეგიონული განვითარების ხელშეწყობა. ამიტომ ვიფიქრეთ, რომ ეს არ არის ის მიმართულება, რომელზეც ბევრი უნდა გვეფიქრა და შესაბამისად აი ეს ერთი წელი და ცოტა მეტი, რაც ჩვენ ჩართული ვართ ფეხბურთში, გვაჩვენებს, რომ სისტემატური სიტუნა, სისტემური გააზრებით გარკვეული საკითხები შესაძლებელია კარგი შედეგების მიღწევა. ამიტომ ჩვენ სპორტის ფაკულტეტიც ჩამოვაყალიბეთ და უცხოელი კოლეგებიც ჩავრთეთ ამ პროცესში, რამდენიმე საბავშვო პროექტის განვახორციელეთ, მათ შორის თბილისში იცით, რომ აქვს ინტერის აკადემია, რომელიც უკვე წელიწადნახევარია ფუნქციონირებს. ქუთაისში, ბუნებრივია, ქუთაისის ტორპედოს აკადემიის განვითარებაში ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად აქტიურად ჩავერთოთ და იქ რაღაც სწორი მიმართულებით წარმართოთ პროცესები. შარშან ერთი წელი ასევე იტალიელი სპეციალისტი გვყავდა ქუთაისშიც, რომელიც გარკვეულ სტრუქტურების შექმნაში გვეხმარებოდა. წელს უკვე გერმანულ კოლეგებთან ერთად ვცდილობთ განვითარებას და რა ვიცი, მგონია, რომ ძალიან საინტერესო იქნება ამ საერთაშორისო გამოცდილების გაზიარებით რაღაც ახალი შექმნა ჩვენ საფეხბურთო გარემოში. ამიტომ უკვე მე არ მიყვარს, როგორც ესე ვთქვათ, რომ უნივერსიტეტი აქტიურადაა ჩართული, ბევრი ესეთი საინტერესო პროექტის განვახორციელებით, იგივე ფუტსალში New Vision Georgians-ი ეხაც სატურნირო ცხრილის სათავეშია და ერთ-ერთი საუკეთესო გუნდია და იმედი გვაქვს, რომ იქაც კარგი შედეგები გავაგრძელებთ და რა ვიცი, როდის იქნება ქუთაისის ტორპედო გასამშევის ცხრილის სათავეში?
იქნება უკვე ამ სეზონში. ხო, კარგი კითხვა. ანუ მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი 5 წლის განმავლობაში ქუთაისის ტორპედო რამდენჯერმე გახდება საქართველოს ჩემპიონი. თუმცა ეს არ არის ჩვენი მიზანი. ანუ თავარი მიზანი არის საერთაშორისო ტურნირები, რაც თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ეხა თასის გამო მოხვდით იქ, მაშინ როცა ბოლო წრის წინ ჩვენ მესამე ადგილზე ვიყავით და ძალიან რეალისტურად ჩანდა, რომ გამოასწორა ძალიან ბევრი რამ, მათ შორის სტრუქტურულად გამართული იყო უკვე კლუბი და არ ველოდით, რომ ბოლო წრეში ესეთი არც თუ სასურველი შედეგით დამთავრდებოდა ბოლო 9 თამაში და მხოლოდ ორი მოიგო ტორპედომ და ამის გამო დაუკარგეთ მესამე ადგილი. თუმცა ყველაფერს აქ დადებით და უარყოფითი, ამით დავინახეთ ჩვენ სად ვართ, რა პრობლემებია ჯერ კიდევ კლუბში და როგორ უნდა გამოვასწოროთ. დავით, ეგ შესაძლებელია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე თონ ვიყავი ქუთაისის ტორპედოში 3 წელი მე და დათო ყიფიანი. ცხადია. 2000 წელი, 2001, 2002, 3 წელი ზედიზე ჩემპიონები ვიყავით, ძალიან სერიოზული გუნდი გავაკეთეთ მაგ პერიოდისთვის. ამიტომ მე რატომ ამბობ ამას, რომ რეგიონისთვის ეგ ცნობილია, ახსოვთ და ამას ელოდებიან, რა თქმა უნდა. როცა უკვე დაინახეს რაღაც ეგეთი დიდი რამე, რა თქმა უნდა, მოელოდებიან თქვენგანაც პირადად და თქვენი ხელმძღვანელობიდან, რომ იგივე განმეორდება ეხლაც. ამიტომ ალბათ დაიწყებთ იმითი, რომ გაახარებთ, ეცდებით მაინც აი ამ კონფერენციის თაზე, იმიტომ რომ ყოველ ჩვენ გადაცემაში ჩვენ მაგას ვამბობთ, რომ ფაქტიურად საქართველოს ჩემპიონი გახდე ან თასი აიღო, უკვე ძალიან ნაკლებად საინტერესოა. Უფრო მეტი საინტერესო ფაქტია ის, რომ გამოხვიდეთ, თქვათ, კარგად, აი ამ რაღაც თაზე. ამიტომ აი როგორ მიდის მაგისთვის ბრძადება, ძლიერდება გუნდი, რას აკეთებთ ამისთვის? იმიტომ რომ ყოველ წელს მოდის, ყველა მოლოდინში ვართ ჩვენი პროგრამას, ჩვენც აგებ პირადად მე და გიორგი და უცებ მერე ერთი დღე დადგება, რომ ისევ არაფერი არ არის, ისევ გულის დათვალიერება. ხო, არაფრის ხალისი აღარ გაქვს ადამიანს. ძალიან ძალიან ძნელი ხა დაპირების გაკეთება, რომ აუცილებლად წელსვე ჩვენ წარმატებით ვიასპარეზებთ. თუმცა რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ვეცდებით, რომ ღირსეულად გამოვიდეთ ევროტურნირზე. ცხადია, აქ რამდენიმე მდგენელია და შესაბამისად უნდა ვნახოთ, როგორ მოემზადებით, რა პერიოდი, ეს პერიოდი უნდა მაქსიმალურად ეფექტიანად გამოვიყენოთ. ანუ მაგალითად ტრანსფერების პოლიტიკაზე რო ვისაუბროთ, ანუ ჩვენ ვნახეთ, რომ ფაქტიურად აქამდე არ ჰქონია ტრანსფერების პოლიტიკა კლუბში. დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა, რაღაც ანალიტიკულ ჯგუფებთან ერთად ანალიზი და რამდენიმე მიმართულებით დავინახეთ ხარვეზები, რის გამოც ვცდილობთ ახლა მაქსიმალურად მალე გამოვასწოროთ. ანუ მარტივად რო გითხრათ, ჩვენ არავჩქარებულ ვართ, რომ დაგვესრულხურა რამდენიმე გარიგება, ვაკურდებით ფეხბურთელების საკმაოდ დიდ ჯგუფს და რამდენიმე, ასე ვთქვათ, ტრანსფერი დავხურეთ, სადაც დავრწმუნდით, რომ ეს ის ფეხბურთელები იყვნენ, რომელიც ჩვენ გვჭირდებოდა. შესაბამისად, ბუნებრივია, ახლა ის კონფიგურაცია, რომელიც მივიღეთ, იმედის მომცემია, ცხადია, თუმცა ახლა საბოლოოდ რო ვთქვათ, რომ ეს არის იდეალური კონფიგურაცია, ჯერ აქედან შორს ვართ. გვაქვს რამდენიმე საინტერესო ტრანსფერი განხორციელებული, რომელიც მინდა გითხრათ, რომ არ იყო ამ შემთხვევაში ქუთაისის ტორპედო ერთადერთი მსურველი ამ ფეხბურთელების, რაც უკვე ძალიან საინტერესოა. ეს ფეხბურთელები ასევე ხელშეკრულებებში იმყოფებოდნენ და ჩვენ მათი გამოსყიდვა მოგვიწია. ამიტომ რაღაცა მომენტში ვფიქრობ, რომ როდესაც სტრატეგიულად სწორად უდგები საკითხებს, შეიძლება შედეგი უკეთესი იყოს. ანუ რას გულისხმობ? ჩვენ აქცენტი გავაკეთებთ ახალგაზრდა ნიჭიერ ფეხბურთელებზეც. მაგალითად დავით კაიკე, რომელიც ბრაზილიელი ფეხბურთელია და აგერ უკვე პირველივე თამაში გოლის გატანას კი შეძლო, თუმცა ამხანაგურ თამაში, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ასიამოვნო იყო ეს მომენტი. დიდი მედებს ვამყარებთ მასზე. გონია, რომ საქართველოს ჩემპიონატი ძალიან მოუხდება ესეთი მებრძოლი და ამავე დროს ძალიან მაღალი ტექნიკის მქონე ფეხბურთელი. ასევე რამდენიმე საინტერესო სხვა ტრანსფერიც განვახორციელოთ, ეხა ჩამოთვლას არ დავიწყებ, იმიტომ რომ ჩვენ მანამდეც როცა საუბრობდით, აღნიშნეთ, რომ ვაკვირდებით ეხლაც ჩვენთან დაკვირვების ქეში იმყოფება 3-4 ფეხბურთელი უშუალოდ კლუბთან ერთად და შესაბამისად გვინდა, რომ სწორი არჩევანი გავაკეთოთ და რაღაცაში არ შევსდეთ, იმიტომ რომ ზუსტად ეს მოსამზადებელი 6 თვე ძალიან მოკლე პერიოდია, იმისთვის რომ მერამის გამოსწორება შევძლოთ, იმიტომ რომ ზაფხულში ჩვენ შეიძლება 1-2 ფეხბურთელი დავიმატოთ, მაგრამ ძირითადად ეხლა უნდა შეიკრას ერთი ბუნებრივია, რომ მათ ერთმანეთთან შეთამაშება მოასწრონ და რაღაც კარგ ფორმაში შეხვდნენ უკვე რეალურად ყველაზე მნიშვნელოვან ტურნირს. ხო, აი სატრანსფერო პოლიტიკა არ ქონიაო აქამდე და შესაძლებელი იყო ყველაფერი. აი უფრო კონკრეტულად რას გულისხმობდით, რომ აი
ce răcuidebit pe gurtele ze meri aprobim fața de esari tavari mignevat cu niți tu ai rășin gomare obde. Oh, ai năcat obde să pe gurtele zemnis procese iți treba, ho, ano misi profilis formire bătăba, dar și să vă misi adam profilis formire băși, monatele obs am beuri urgoli. Pune brevie, Samsung oștabi este tim tavare urgoli, am agram cu niște mătoși Samsung oștabi smir ma cuvânt să se o analiticuri jucu pe bicartul. Romule bici e hastaulobin, cartul ligas. Da, da, Andy, dimi, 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 detaliuri informații, dimi, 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 magalitat, dimi, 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 Sua cu webtan se rezultoneze, sua cu webtan se rezultoneze, sua cu webtan se concurențeze, sua cu webtan se rezultoneze, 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 Metznierebas, ise shekhedavs da metznierul kutqi cheisavs. Da es germaneli, tken rotkvit, egufan khenzoneli. Tsuma kutqi. Ki baton, ki ano es ari Manuel Baumi, tsan tsnobili germaneli specialisti, is 20 lamde germanis nakrevis tavari mtsnalits iqo, Schalkeshi iqo, Augsburgshi 2 tsalitsat nakhvari. Kidev araert saintereso proektshi iqo chartuli da mastan tanamshomlobit, simartle gitkhat memas tavidan sportuli direktoroba shevtavaze Kutaisis Torpedosi da am pozitsiaze moviazrebdit mas. Tumtea rota gavitcani te sa damen da ahlos gavitca tu ca urtiertoba miuctitro misi gacaneba gatslebtu pro partua vidreșe ele boda esragat sportul directoris clicheși mocțeuli co imitor sa cartulaș sportul director a tu pro administrator scav samtu harod romelit esragat vada pritea de acave boli garda imitar ite trei alur dumda iros de acave boli amito cueni coniun turis gatualit cine bitas misi status ialce tu pro zemot Da, izgui echmareba, zugadat concepții, atrobași, pe obutan, nu-i martebași. Albastore, țări, pentru că dacă am uichenut, magis maximum, era cu pământ. Echei, ciuen, echla, țhrași, ciuen, suverte, bit gunț, zborebze, icat, scui kneba, tanice, periu, ce au durat, tot tam aș dava cu ir de bit. Specialul aparatului, gada, uichep, tam aș epsa, umelce, analitic, urat, zelen, detalul, da, mușa webs, anu, cu analitic, is doneze, scansuabul, mi-i gome, gui kneba. Შემდეგ უბრუნდებით 5 მეჩი ჩამოდის კიდე ერთი ჯგუფი გერმანელების რომლებიც უკვე სამედიცინო ნაწილში ჩაერთვებიან და შეხედავენ ამდენად სწორად გვაქვს ჩვენ დაგეგმილი თუნდაც ფეხბურთელებთან ამ კუთხით მუშაობა იმიტომ რომ ეს ხო ყველაფერი არის კომპლექსურად რაღაც ერთი მთლიანის ნაწილი ხო ანუ ყובה ძალიან მნიშვნელოვანი ხო რაღაც თითქოს არაფერი მაგრამ სწორ ყובהს ძალიან დიდი განსხვავება შეუძლია რომ მოახდინოს და აი ეს პატარა უპირატესობა მოქცეს სწორად რაც გჭირდება შემდეგ Ai, როცა თქვა, იგივე ხა საბურთალო ახსენეთ თქვენ და სულ ცოტა დააკლოთ თქვა საბურთალოს კიდე ერთი ეტაპი რომ გადაელა, ხა ხო? Ai, ესეთი მცირედი შეიძლება იყოს თუნდაც, არ ვიცი, ბევრი ესეთი თითქოს, რა ვიცი, უცნაური, მაგრამ მაგალითად საჯების ქცევა, ხო? Ანუ მაგალითად ჩვენ გვირჩიეს რაღაც მომენტში, როცა აკვირდებოდნენ თამაშს, რომ საჯები შედარებით უფრო ლოიალური არიან და ამიტომ უფრო შეიძლება ხისტი იყოს გუნდი. Concretul da pirespirebepsi. An magalitat pressing is dros, ჩვენ ქართველები აღმოჩნდა, რომ უფრო მეტად იმიტაციას ვახდენ პრესინგის, ვიდრე რეალურ პრესინგს ვახორციელებთ. Იმიტომ რომ მაშინ როცა რეალურად პრესინგი იწყება, ჩვენი ფეხბურთელები ჩერდებიან და გამოდის რომ იმიტაცია შეიქმნა და ბოლომდე არ მიდიან იმ წერტილამდე, სადაც რეალურად შეიძლება მათ რაღაც შედეგი შეცვალონ. Ეხლა მე ძალიან ბევრი რო არ ვილაპარაკო ამ მიმართულებით, ანუ ეს არის ერთიანი კომპლექსური ნაწილი და იმიტომ ამბობ რომ აი ჯანმრთელობის კუთხითაც, ხო? Რა გვაქვს გასაუმჯობესებელი, რა არის სწორი კვება, როგორ უნდა მოემზადონ ფიზიკურად ფეხბურთელები უკეთ, ამ ყველაფერში ჩვენ შევეცდებით დავინახოთ, თქვათ, როგორ ხდება ეს სხვაგან და რამდენად ისე ვართ ჩვენ დღეს მომზადებული, როგორც ეს ევროტურნირებს ჭირდება. ბატონ და გისმენთ და ხა რაღაცა მესახება თავთან თანამედროვე ქართული კლუბის კონტურები, თუ შეიძლება ასე ითქვას და საბოლოო მიზანი ალბათ ეს არის რომ აი რაღაცნაირად თუნდაც ერთი გუნდი ეს ქუთაის ტორპედო გაუტოლდეს თანამედროვე ფეხბურთის უცხოურ ფეხბურთში კარგად მოთამაშე კლუბებს თუნდაც საშუალო ევროპული კლუბები მაქვს ხელმძღვანელობაში ეს არის მიზანი საბოლოო მადლობა ამ სიტყვებისთვის კი ცხადია მაგრამ აი ნახეთ ჩემი ვარაუდით ეს არ უნდა ხდებოდეს ჩვენთან მხოლოდ და არც ხო რა თქმა უნდა ეს არ იქნება რომ მაგალითად ის პროგრამები რომელსაც უნივერსიტეტში განვახორციელებთ ხო ეს იქნება
დიდი სურვილი მაქვს ყველა კლუბისთვის და შევთავაზოთ ხო ეს კითხვა მინდოდა ამისთვის რომ მაგათ ქვეთის კეთდება ეს თუ ხო არა იმიტომ არასწორი იქნება ამიტომაც ახლა უნივერსიტეტისთვის რა თქმა უნდა ახლა ქუთაისის ტორპედო არის ჩვენი კლუბი ხო ანუ კიდან გამომდინარე ხა რაღაც გარკვეული მიკერძოება ვაპატიეთ და გვექნება რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩვენ გვენდობა რომ ქუთაისის ტორპედო იყოს წარმატებული მაგრამ თუნდაც აი ამ ეგოისტური ბიზნეს განსახორციელებლად მას დაჭირდება წარმატებულ სხვა კლუბებთან ღირსეული სპარინგ პარტნიორობა ხო საქართველოს შიგნითაც რაც მოგცემს იმას რომ ხო რომ ერთიანად დონე აიწიოს ლიგის შეფუთვაც ჭირდება ჩვენ ლიგას და ხათ მარკეტინგულადაც უფრო მიმზიდველი უნდა გახდეს თქვენ სწორედ ამბობდით ფული თუ არ ჩაიდო ფეხბურთში ხო ელემენტალური რაღაცაა ხო თუ ბიზნესი არ დაინტერესდა რომ მოახდინოს მეტი ინვესტირება ჩვენ ვერანაირად რაღაც ხა ფინანსურ რესურსის გარეშე თავს ზემოთ ვერ გადავხდებით ხო ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ მიმართულებითაც მოხდეს ანალიზი ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება იქნება სწორედ ფეხბურთელების შეფასება და შეფუთვა მაგალითად ახლა ერთ მარტივ დეტალს გავამახვილებ ყურადღებას ერთ-ერთი საკითხი რასაც ვაანალიზებდით რა ხდება როცა ჩვენი ქართველი ფეხბურთელები გადიან ქვეყნის გარეთ სად თამაშობენ წარმატებულად და სად ვერ ხო ახლა ნუ ხუჩა კვარაცხელია შევთანხმდეთ რომ არის გამონაკლისი და აქ ახლა წესა დრო ვაქციოთ ეს მე მგონი არ იქნება სწორი მაგრამ მაგალითად მიუხვდით იმას რომ ავსტრიის ლიგა ხო რაც არ უნდა ესე უცნაურად ჟღერდეს ძალიან კარგად არის ჩვენთვის თითქოს ჩვენთვის არსებობს ხო იმიტომ რომ ახლა გრაცში თუნდაც რომ წარმოიდგინოთ რამდენი ფეხბურთელი გადასულა ხო ძალიან იშვიათად მახსენდება მე შემთხვე რომ გაჭირვებოდათ იქ შეწყობა ეს იყო თქვათ ამ კოლეგების ასევე ერთ-ერთი დასკვნა რაც გვითხრეს რომ არა ბუნდესლიგაში პირდაპირ მაგალითად არამედ ავსტრიის გავლით და შესაბამისად ავსტრიიდან გერმანიის ბუნდესლიგაში ხო ანუ ეს მოდელი შეიძლება იყოს საინტერესო ჩვენთვის ასევე ფეხბურთელებთან ახალგაზრდა ფეხბურთელებთან მუშაობის კუთხითაც იმიტომ რომ ჩვენც ახლა ღიად გეტყვით რამდენი ფეხბურთელზე ფიქრობთ რომ ამ წლის ბოლოსთვის ჩვენ ვაპირებთ რომ იმ ფეხბურთელებს მივცეთ საშუალება გააგრძელონ კარიერა უცხოეთში იმიტომ კი არა რომ ჩვენ ის ფეხბურთელები რაღაც საფრენად გაყიდოთ ხო ანუ არა მაგიტომ უფრო მეტად მათივე ინტერესია ეს და თან ცოტა ეგოისტური ფეხბურთელი უნდა იზდებოდეს თან ეგოისტურადაც ვიტყვით მე ჩვენ გვინდა რომ ჩვენ თამასა კიდევ უფრო ზემოთ ავწიოთ ხდებით და ანუ უფრო ძლიერი ფეხბურთელებით დაუკომპლექტდეთ და ხელშეკრულები კი არ შეუწყვიტოთ ვიღაცებს და ვემშვიდობოთ არამედ პირიქით მათ მივცეთ საშუალება კარიერას ვაგან გააგრძელოთ ძალიან ამბიციურად ჟღერს მესმის და მაყურებელს ახლა გაუკურდება რა დროს იმაზე ლაპარაკი რომ ჩვენ უშვებდეთ საქართველოს ფეხბურთელს რომელიც ჩვენ არ გვჭირდება და შესაბამისად მოყავდეს ისეთი რომელიც ჩვენ გაგვაძლიერებს ხო მაგრამ მართლა მჯერა მე ამისი რო ძალიან მოკლე პერიოდში ქუთაისის ტორპედოში შეძლებთ ამ სისტემის აწყობას. რო ყოველ 6 თვეში გუნდი გაძლიერდეს და ყოველ 6 თვეში ჩვენ კიდევ უფრო მაღლა და მაღლა ავწიოთ თამას. ბიუჯეტი იძლევა თუ არა ამის საშუალებას? ხო, იცით რა არის. საინტერესო ეს. ხო, თანხის განხელას აკეთხოთ, მაგრამ ახლა როგორ არის საქმე? რა თქმა უნდა, ეს ერთმანეთთან არ დაკავშირებული, ანუ ჩვენ შევთანხმდით თავის დროზე უნივერსიტეტი ერთვებოდა სპორტში, რო რაღაცა ბიუჯეტის პროცენტი დაეთმობოდა სპორტულ აქტივობებს. New Vision University-ის ბიუჯეტიდან რამდენიმე საინტერესო სპორტულ აქტივობაში აქტივობაზე ვანაწილებთ, ასე ვთქვათ, ბიუჯეტს. Ну, ეს არის, რა თქმა უნდა, საკმაო ფეხბურთში პირველ რიგში ქუთაისის ტორპედო. თუმცა ძალიან კარგ პროექტს ვიწყებთ ქალთა ფეხბურთის კონტექსტშიც, იმიტომ რომ ქუთაისის ტორპედოს ქალთა გუნდზე ყოლება, ამიტომ კიდე რომ განსხვავებული ვიყოთ და იგივე რამაზ შენგელია სტადიონზე, როცა ერთ კვირას ითამაშებენ ვაჟები, მეორე კვირას ითამაშოს ქალბატონებმა. და შესაბამისად ჩვენც ცოტა ერთინაბიჯი კიდევ გადავდგათ წინ იმ კულტურისკენ, რაც ევროპისთვის ესე სასურველია, რომ საქართველოში დაინახოთ, ხო? მეორე ფუტსალის გუნდი აქვს ჩვენი, საკმაოდ წარმატებული გუნდი იყო და არის. New Vision Georgians-ი და მე მიხარია ის, რომ ან შარშან ზაფხულში როცა ჩვენ ჩავერთეთ კი ჩემპიონთა ლიგაზე ერთი თამაში იყო გადამწყვეტრის გამო ჯგუფიდან ვეღარ გავიდნენ სამწუხაროდ იმიტომ პირველი თამაშის წაგების მე ორი თამაში გუნდმა მოიგო მაგრამ უკვე აღარ იყო ფულები იმედი გვაქვს რომ წელს რაღაც ამ მიმართულებითაც საინტერესო ძვრები გვექნება შესაბამისად ბავშვთა ფეხბურთში ვახსენეთ ინტერის აკადემია და ჩემთვის ესეც ძალიან ღირებული პროექტია იქიდან გამომდინარე რომ იტალიელი ექსპეციალისტების გამოცდილების გაზიარება ძალიან ღირებულია ჩვენი მწვრთნელებისთვის. ჩვენი მწვრთნელთა გუნდი ახალგაზრდებითაა დაკომპლექტებული და მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც ის, რომ მათ ჰქონდათ იტალიაში მათდღიანი ვიზიტი თუ არ ხდები, როცა მათ შეიძლება ჰქონდათ იქ რეალურად ემუშავათ იტალიელ მწვრთნელებთან ერთად და ენახათ რა არის განსხვავებული. ამიტომ ეს კომპლექსურად რო შეხედოთ, ხო, ბიუჯეტი რა თქმა უნდა გადანაწილებულია სხვადასხვა მიმართულებით.
Da, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ისაა რომ ჩვენი აქტივობები ზოდეს ფაკულტეტებს ამიტომ ჩამოვაყალიბეთ და კოლეგებში ინვესტიციაც. ამიტომ გვჭირდება რომ გარკვეული უკუგება მივიღოთ, რომელსაც ისე ფეხბურთს მოახმართ. შესაბამისად, უკვე ჩვენ გვინდა ისეთი პროდუქტი შევქმნათ, რომელსაც გავიტანთ ქვეყნის გარეთ. შესაბამისად, რა ვიცი, იმედი მაქვს რომ ამ მიმართულებით, ანუ მდგრადობას მივახწევთ, სწორედ იმითი რომ ეს არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ ქვაბი, რომელშიც უნდა ჩაედინებოდეს თანხები და ძირი არ ქონდეს ამ ქვაბს, ხო? ესეთი ბევრი გვინახავს და რეალურად დიდი რესურსი ჩადებულა, არა მარტო საქართველოს, შემიძლია რა ვიცი, გერმანიდან მოვიტანოთ მაგალითები, ერთ-ერთი, რა ვიცი, არაერთი საინტერესო პროექტი დაწყებულა, დიდი რესურსებით ჩადებულა და საბოლოოდ კრახით დასრულებულა. ამიტომ თავი არის, რომ სისტემა შეიქმნას და თანმიმდევრული მიდგომები ჩამოვაყალიბოთ ყველა მიმართულებით. ბატონ დავით, კიდევ აინტერესებს ხალხს და მე პირადად, აი არსებობს ქუთაის ტორპედო, არსებობს ინტერი. Ну, ბავშთა სკოლა გასაგებია. Აი თვითონ დიდ გუნდებში როგორი დამოკიდებულება იქნება? Რამე ინტერესია ფეხბურთელების გასვლა, გამოსვლის, როგორი იქნება ეს მომენტი? Ვიც საინტერესო. Კი, რა არის ეს პარტნიორული თანამშრომლობა ჩვენ უკვე ბევრ კლუბთან ავაწყეთ, არამხოლოდ ინტერთან. Ანუ დაწყებული, რა ვიცი, ბრაზილიის კლუბებით, დამთავრებული ევროპის სხვადასხვა კლუბით, მათ შორის ახლა მუშაობთ გერმანულ და ავსტრიულ კლუბებთან. Სწორედ ავსტრიულთან იმ მიზეზის გამო რაც ჩვენ ვახსენეთ, რომ ეს თანამშრომლობის ფორმა და ორმხრივი თანამშრომლობის ფორმატი ჩამოყალიბდეს. Ანუ რა თქმა უნდა, საქართველოს როგორც ლიგა აქამდე ძალიან საინტერესო არ იყო, არ ჩანდა სამწუხაროდ. Mara igiva es Kvaratskhelias faktma, Mamardashvilis faktma, kho? Uqve agar aris es ertheuli shemtkhovebi, kho itsit, kha ragas periodi chavardna gkonda chven, aseti khmauriani transferebi sakartvelodan, ravits kha bolo periodshe rats gankhortselda, me zan michirs ro gavixzeno, kha tavis droze, ratkoma unda, iqunen kartveli ეხა ფედერაციაში ყოფი ფეხბურთელი, რომელიც გერმანიაში თამაშობდნენ, იყო კალაძე, მაგრამ ის ამ სახით არ წასულან, ხო, იქ მაინც ხა კალაძე, უკრაინიდან მოხდა მისი გზის გაკვლევა და ქართული ლიგიდან რო ვიღაც ესე ხმაურიანა წასულიყო, თუმცა აქაც რაღაც ფაქტორები იყო, მაგრამ მაინც მე არ მახსენდება. ამიტომ ეხა არის ძალიან კარგი მომენტი ამისთვის, რომ ჩვენ გვიყურებენ განსხვავებულად, თვლიან, რომ შესაძლებელია საქართველოს რაღაც საინტერესო პროექტის განხორციელება. Ანუ გუშინ რამდენიმე ჯგუფი გველაპარაკებოდა ასევე სხვა კლუბების აკადემიის შექმნის შესაძლებლობაზეც. იგივე ნაპოლიზეც იყო საუბარი, ერთ-ერთ ჯგუფს აქვს ინტერესი ბარსელონასთან მიმართებაში. იცით რომ გიორგი კინკლაძე დიდი ხანია მუშაობს მანჩესტერ სიტის მიმართულებით და იქაც რაღაც ზურები აქვს რამდენადაც მე ვხვდები. ეს ყველაფერი საინტერესოა. მე არ ვამბობ რომ ეს არის გადამწყვეტი და ერთადერთი და მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რეალურად ჩემთვის მაინც ეს არის ნოუ-ჰაუს გაზიარება და გაგება ისინი როგორ მუშაობენ. თორე საბოლოო ჯამში მაინც ხა და ძალიან მიყვარს ის, როცა ქურთაისელები პირდაპირ გვეუბნებიან, რომ ტორპედო ამ თავარი და რაშუაში რომელიმე სხვა კლუბი, ხო, ძალიან სიამოვნებს ეს, ანუ იქ უნდა ტორპედოს სულისკვეთებით გაიზარდონ ქურთაისელი ბავშვები, რა თქმა უნდა, თუმცა თბილისში ინტერის თავის დატვირთვა აქვს. ანუ ეს არის ჩვენთვის, როგორც უნივერსიტეტისთვის, უფრო სიღრმეში შეხედვა სფეროსი და რა ხდება იტალიაში დავინახოთ უფრო გამართულად და გააზრებულად. ეს არის და ეს და პრინციპში რა თქმა უნდა თანამშრომლობები როგორ არის ისეთ დღეს პრინციპში ყველა მხარივ უნდა აწარმოო მოლაპარაკება. როგორც ფეხბურთელები ჩამოყვანის ის, იმიტომ რომ იმ კლუბებს აქვს ინტერესი მაგალითად გაანათხორონ ფეხბურთელები რაღაც პერიოდში მიცენ სათამაშო პრაქტიკა, ხო? ჩვენი ლიგისთვის ეს ძალიან უმგებიანია, იმიტომ რომ ახლა სერიოზული კლუბიდან ჩამოდის ფეხბურთელი, რომელიც თუნდაც მათ 20 წლამდე გუნდის წევრია და შესაბამისად ფიქრობენ, რომ მომავალში შეიძლება ის დაჭირდეს, ხო? ახლა იცით, რომ 19 წლამდელების ჩემპიონატის მერე უკვე რაღაცეთი მომენტი დგება ხოლმე, რომ ფიქრობენ სად გაუშვონ ეს ფეხბურთელები, ხო? და ეს უბრალოდ 19-დან 20 წლამდე ბიჭები არის ის ძალიან საინტერესო კატეგორია, რომელიც ჩვენთვის შეიძლება იყოს ღირებული, ჯერ პერსპექტიული, სერიოზული პერსპექტივის მქონე ფეხბურთელები, რომელიც სათამაშო პრაქტიკას საქართველოში მიიღებენ. ამიტომ კარგია იგივე ფედერაციის ის დამოკიდებულება, რომ უცხოელების მხრივ ეხა 8 უცხოელი სკოლის უფლება აქვს თუ არ ცდები და მშელობა გქონდა ამაზე, თუ საჭირო იქნება ამის გაზდა შეიძლება, იმიტომ რომ ამას კონ მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას, თუ დავინახავთ, რომ ეს მიმართულება მნიშვნელოვანია. მეორე მხრივ ქართველი ფეხბურთელები, ხო, ანუ რეალურად ჩვენი ხვალინდელი, აი ფინანსურ საკითხებზე როცა ვსაუბრობთ, ხო, გადარჩენა არის ნიჭიერი თაობის სწორი მიმართულებით დაკვალიანებაში, იმიტომ რომ ხა ყოველთვის ვერ შეიძლება უცხოელ ფეხბურთელს და ვერ ჩამოიყვან საქართველოში, ძირითადი ბირთვი ისევ ქართველი ფეხბურთელების გამო და შეიკრას და სწორედ მათთან მუშაობა მნიშვნელოვანი, რომ შევძლოთ ჩვენ ხელი შევუწყოთ განვითარებაში, ანუ რეალურად ჩვენი ახალგაზრდა თაობა გვიმტკიცებს იმას, რომ ხელშეწყობის გარეშეც ვითარდებიან.
Da, dar mă vedeam tu chiar sota și au ucopt. Tu sorat elementalul răgătse bze. Cu sau bari, an magali tad regiune pși. Ubrau du nacuai băși tavazu normalur. Elementalur tema. Ho, ai xa cei an rovi cauit. Ți ina cu iras conda germanul coleg eftan eftan. Tu ce mula, da un nacu obțit cuasu academie pși, cuve sadra situația. Da, ma tu șoki, cu am tot rota cu cuai baze daici a sau bari. Dar suna boli cu an sa. Nu proteine bide gam de bolți sau cu bici mici de baze. Cola paraki da, ma de zonam de cuve bide. Rogai ge sosar tot existențialul tema bze sau bari. Sa ce meli conda. Ho, ma tu se șo, ma șoki se bici conda. Da, achidan da es cu am unde cargat gavi ezrot. Ho, realul a ce izleba pe burtma. Socialuri puni și guițolos. Tu ce-n țarmate bulat, avați copt, ai amert concretul industria. S-o mai zis, mi-s coelă, s-o gurse, s-o tahtisim sau brobdit, coelă, s-o hoars, da, și să vă amisă, pe burti și izleba, seriozul izurebis, țina piroba gahtes. E amitom vart, ce-n rost universitate, am coelă perși, am ce-n guac imedi, ruez gambul. Patron, da, ai smendi, da, am zis, am zis, sunt ligamiștarom, ai am proiect, mă rați, cu el, pare că țarmate, vă smi, acțiune, simitorom, este. Ce mi-a azi nu garova cartul pe amurci, mi-a dorit misa bazi magaliti gahteba, roca ai escola peri, mă sa kmeșide, escola peri, armate boli knima, mi-a dorit, sandi armate rebski surept, cu esakmeșide, armate va susurept, cu ens clubs, m-am dorit cu celita, ci am de genul gahtar, ca uite campione pe sacartul ăsta, da, asta e o reacție. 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 Samutul cu Reus a fost tăuș de mare. Cu ce este mare? Nu înțeleg. S-a interesat la interviu gamovit. De gata, mi-am ordonat. Și ara ne-a crezut s-a interesat să mare gol de om. Am decât dau și de ce spiu o sumă. Dar nu o adă că e de vârstă. Dar mai trebuie să văd. Dalian Didi Madlova. Dalian Didi Madlova. Dalian Didi Madlova. Dalian Didi Madlova.